გამარჯობა მეგობრებო, მე ბაფი ვარ და დღეს ორი სახალი სოსის ხლიანი ფილმის განხილვას შემოგთავაზებთ. პირველი ფილმი გახლავთ The Hunt, რომელიც წელს გამოვიდა და რომლის რეჟისორიც Craig Zobelia. სიმართლე გითხრათ, არ მინდა ვთქვა, ვინ თამაშობს მთავარ როლებს, რომ არ შემოგისპოილეროთ რამე. ფილმი მდიდარ ელიტისტ ლიბერალებზეა, რომლებიც ღარიბ კონსერვატორებზე ნადირობენ, პირდაპირ მნიშვნელობით. და სატირიკულ კომენტარს შეიცავს სხვადასხვა პოლიტიკური დაჯგუფებების მსოფლმხედველობასა და პრინციპში სოციალური ქსელების როლზე დღესდღეობით. ფილმი განსაკუთრებული და უნიკალური პრინციპში არც ერთ ასპექტში არ არის, მაგრამ ასეთ ფილმებს მე საჩემოს ვეძახი. Სწორედ ამავე სტილისაა წინა წლის Ready or Not, რომლის განხილვაც გაკეთებული მაქვს და შეგიძლიათ ნახოთ. ასევე დღევანდელი ვიდეოს მეორე ფილმიც ამ კატეგორიაში გამყავს და ახლავე აგიხსნით, რას გულისხმობ ამ კატეგორიაში. საჩემო ფილმებში შედის სისხლიანი, აგრესიული, over the top, აბსურდული action კომედიები, რომლებსაც განსხვავებული და საინტერესო ხასიათი აქვთ და ეტყობათ რეჟისორის სახასიათო ხედვა. არა აუცილებელი ამ კომედიებს პოლიტიკური ან სატირიკული დატვირთვაც ჰქონდათ, მაგრამ წინააღმდეგ შემთხვევაში არც ეგაა პრობლემა. The Hunt ძალიან პოლიტიკურად დატვირთული ფილმია, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ რომელიმე მხარეს იჭერს. The Hunt აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურ მიმდევრებს დასცინის და წარმოაჩენს ამ მხარეების ექსტრემიზმს აბსურდულ დონეზე. ძალიან დამაჯერებლები არიან მსახიობები, განსაკუთრებით მთავარი როლის შემსრულებელი, რომელსაც არ ვასახელებ, განსაკუთრებით სახალისოა სხვადასხვა პერსონაჟების დახოცვის მომენტები. ბევრი პერსონაჟი მოულოდნელად კვდება და თან ეს სიკვდილები ისეთი მრავალფეროვანია, რომ არასოდეს ხდება ამ ხოცოშლეტის ყურება მოსაწყენი. ფილმის ყველაზე სუსტი ასპექტი დიალოგებია თავისი პოლიტიკური განცხადებებითა და ექსპოზიციონებით. იმას არ ვამბობ, რომ ფილმში გამოთქმულ პოლიტიკურ მოსაზრებებს ვეწინააღმდეგები, მაგრამ ცოტა უადგილოდ მეჩვენა ასეთი განცხადებები მაშინ, როდესაც კონკრეტულ პოლიტიკურ მხარეს არ იჭერს ფილმი ან დიალოგი არაა საინტერესოდ დაწერილი. მაგრამ ჩემ დასასიკეთო დიალოგის სცენები ბევრი არ იყო, ასე რომ მოსაწყენად დრო არ მეყო. კიდევ ერთი უარყოფითი მხარე ფილმს ჩემთვის ის ჰქონდა, რომ ბოლო კულმინაციური ჩხუბის დროს ხშირად ერთ-ერთი ან ორივე მსახიობის სახე დამალული იყო ხან კამერის რაკურსით, ხან ტანსაცმლით და ხან თმით, იმიტომ რომ მისი სტანტმენი, ანუ დუბლიორი, არ დაგვენახა. შეიძლება ვერმა ვერც შენიშნოს ეს, მაგრამ მე შევნიშნე და ცოტა იმედი გამიცრუდა. თუმცა დანარჩენი ფილმი ძალიან ძალიან სახალისო, სიურპრიზებით, ძალადობითა და სისხლით სავსე ერთი დიდი თავგადასავალია. ექშენ სცენებიც ძირითადად კარგად დადგმული და დამაჯერებელი იყო, ერთი rear-naked choke-ის გარდა. ასე რომ ვისაც მსგავსი საჩემო action კომედიები გიზიდავთ, ნახეთ The Hunt. მეორე ფილმი, რომელზეც მინდა გესაუბროთ, არის 2017 წლის Mayhem, რომელიც ჯო ლინჩის გადაღებულია და ფილმში მთავარ როლებს ფანტასტიკური სტივენ იან და ასევე ფანტასტიკური სამანთა უივინგი ასრულებენ. ეს უკანასკნელი მთავარ როლს ასრულებს Ready or Not-ში, სხვადასხვა. ფილმი არის ვირუსზე, რომელიც ხალხში პირველყოფილ ინსტინქტებს აღვიძებს. ვირუსი პერიოდულად იჩენს თავს სხვადასხვა ადგილებში და სადაც ჩნდება, იმ შენობის каранტინი ხდება ეგრევე. ვიცი რომ ძალიან გრამატიკულად სწორი წერდება თქვი, მაგრამ მაინც. ერთხელაც ეს ვირუსი მდიდარი სნობებით დახუნწლულ იურიდიული ფირმის საოფისე შენობაში გაჩნდება და მან იწყება ჩვენი გმირების თავგადასავალი. უპირველეს ყოვლისა უნდა აღნიშნო, რომ ამ საჩემო ფილმს კიდევ ერთი საჩემო კრიტერიუმი აქვს: ერთ შენობაში გამოკეტილობა და იზოლაცია. მე პირადად ძალიან მიყვარს ფილმები, რომლებიც ერთ ლოკაციაზე მიმდინარეობს და თან ახერხებს იმას, რომ ეს სეტინგი მოსაწყენი არ გახდეს. Mayhem-ში ზუსტად ასეა. მთელი ფილმი ამ საოფისე შენობაშია, მაგრამ საკმაოდ მრავალფეროვანი სეტ დიზაინი გვხვდება ფილმში. და ასე რომ თვალისთვის დამღლელი არაა. მსახიობებიც ძალიან დამაჯერებლად თამაშობენ. არაჩვეულებრივი სტივენ იანის პერსონაჟის თანაგრძნობა ძალიან მარტივია და მთელი ფილმი გამწარებული გულშემატკივრობ მას. მაყურებლისთვის ადვილია წარმოიდგინოს თავისი თავი მის ადგილას, მით უმეტეს რომ ასეთ არანორმალურ პირობებში ნორმალური ადამიანისთვის საკმაოდ შესაფერის ლოგიკურ გადაწყვეტილებას იღებს. სამანთა უივინგი ძალიან კარგად თამაშობს და სახალისო საყურებელია ამ ორი პერსონაჟის დინამიკა ეკრანზე. დანარჩენი მეორე ხარისხოვანი სნობი პერსონაჟების შემსრულებელი მსახიობებიც ისეთი დამაჯერებლები არიან, რომ დიდი სიამოვნებით ჩავათხლიშავდი თითოეულ მათგანს მე პირადად. და ამიტომ, როდესაც ძალადობის, ჩხუბისა და სისხლის სცენები ხდება ფილმში, მე უკმაყოფილესი გაბადრული სახით შევციცინებ ეკრანს. Mayhem-ის მთავარი დადებითი ასპექტი მსახიობებთან ერთად პრეზენტაციაა, საკმაოდ ჯეიმს განისებრი დიალოგები და ედგარ ისებრი გადაღების სტილი სახასიათო და სახალისო ვიზუალს აძლევს ფილმს. მართალია, ჩემი აზრით ჯეიმს განისა და მით უმეტეს ედგარ რაითის ფილმებთან ახლოსაც ვერ მივა Mayhem, მაგრამ საკმაოდ ენერგიული, ექსცენტრიული და განსხვავებულია. ჩემთვის ფილმის ყველაზე დიდი ნაკლი შეიკი ქემების სიმრავლეა. ლოგიკურად შეიკი ქემ ძალიან შესაფერისია ამგვარი ფილმისთვის და ამგვარი სცენებისთვის. უბრალოდ მისი გამოყენების სტილი და სიხშირე ჩემთვის ესთეტიკურად უსიამოვნო იყო მომენტებში. ასევე ერთ მუსიკის ფონზე მიმდინარე ექშენ სცენას ეტყობოდა ედგარ რაითი
ჩის მსგავსი სცენების გავლენა, მაგრამ ეს ჩხუბი რითმში არიჯდა და არც გადასარევი დადგმული იყო და შესაბამისად ცოტა იმედი გამიცრუა. მით უმეტეს რომ იმავე სტილის სცენა გამახსენდა Shaun of the Dead-დან და ამ ორი სცენის შედარებისას მეჰემმა ძალიან წააგო. მიუხედავად ფილმის ამ მცირე უარყოფითი ასპექტებისა, მე მაინც ძალიან სახალისო, სახასიათო, გასართობად ერთხელ მაინც ანახავად ღირს სტილის ფილმად მიმაჩნია მეჰემ. ასე რომ თუ სისხლი, აგრესია, ცემატყება, ხოცვაჟლეტა და სრული ქაოსი არ გაშინებთ, ნახეთ მეჰემ. დღეისთვის სულ ეს იყო, მეგობრებო. გამიზიარეთ თქვენი შეხედულებები, თუ ეს ფილმები უკვე ნანახი გაქვთ და თუ არა, რომელი ფილმი გიყვართ თქვენ ისეთი, რომელიც იცით, რომ ობიექტურად შესანიშნავი და ფანტასტიკური არ არის, მაგრამ თქვენს გემოვნებაში იდეალურად ჯდება. ძალიან მაინტერესებს, სიმართლე გითხრათ, ვის რა guilty pleasure აქვს და გამიზიარეთ. ახლა კი, როგორც ყოველთვის, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. Bye!